გამოიყენებს თუ არა რუსეთი ქიმიურ იარაღს უკრაინის ტერიტორიაზე? კითხვა, რომელიც დღითიდღე აქტუალური ხდება. ერთიანი საბრძოლო მოქმედებების პროცესში რუსების სამხედრო და ადამიანური დანაკარგი უკვე უტოლდება მთელ 100 წელიწადში საბჭოთა კავშირის დანაკარგს ავღანეთის ომში, რაც სრული კატასტროფაა მათთვის. მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ ქიმიური იარაღის წარმოშობასა და მის მნიშვნელობაზე. ის ითვლება ატომური ბომბის შემდგომ ყველაზე ძლიერ გამანადგურებელ იარაღად სოფლიოში, რომლის გამოყენება კატეგორიულად აკრძალულია ჟენევის კონვენციით, მაგრამ რუსებისთვის ეს ყველაფერი უბრალოდ სიტყვებია და მეტი არაფერი, იმიტომ რომ მათ არ გააჩნიათ არანაირი ზნეობა, მორალი და არანაირი ღირსება ამავდროულად. მოკლედ, სანამ გადავიდოდით ამ ვიდეოზე, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ახლა კი უშუალოდ გადავიდეთ ერთ-ერთ ყველაზე აქტუალურ საკითხზე: გამოიყენებს თუ არა რუსეთი ქიმიურ იარაღს უკრაინის ტერიტორიაზე? ქიმიური იარაღი არის მასობრივი განადგურების იარაღი, რომელიც შესაძლებელია იყოს ორგვარი. პირველი, ეს არის ქიმიური, და შემდგომი, ეს არის ბიოლოგიური. მისი გამოყენება ემყარება მხუთავიან მომწამულელი ნივთიერებების საშუალებით მოწინააღმდეგის განადგურებას, ბრძოლის უნარიანობის დაქვეითებას ან წყობრიდან გამოყვანას. ის სხვა მასობრივი იარაღებისგან განსხვავებით უფრო ეფექტური და გაცილებით იაფია, მაგალითად ატომური ბომბისგან. ამავე დროს არანაირი საფრთხე არ ემუქრება გამომყენებლის თანამებრძოლს. უხსოვარი დროიდან გაჩნდა აზრი, გამოიყენებინა ჩხამიანი და მხრჩოლავი აირები, როგორც საომარი იარაღი. ჯერ კიდევ ძველ საუკუნეებში, 2000 წლის წინათ, სპარტანელები ათენელთა თავდასხმების დროს იყენებდნენ აირის მაგავარ საშუალებებს. ისინი წვავდნენ ჩოულებრივ ხეს, რომელიც გაშხენთილი იყო ფისით და გოგირდით. ხების წვის შედეგად გამოყოფილი ქიმიური ნივთიერებების სურნელი აიძულებდა დამცველებს გამოსულიყვნენ გარეთ. შუა საუკუნეებში ქიმიური ხელსაწყოები თავიანთი მოქმედებებით გავდნენ თანამედროვე ტყვიამრქვევებს და ხელით სასროლ ქიმიურ ყუმბარას. შხამიანის სითხე, რომელსაც მხრჩოლავი აორთქლება ხასიათებდა, ტუმბავებით გამოვარდებოდა, რის შედეგადაც ადამიანები იხრჩებოდნენ. ასევე შესაძლებელი იყო ეს სითხე ბოთლებით გადაესროლოთ. სანამ ქიმიური მრეწველობა განვითარდებოდა, მანამდე ნივთიერებების მოწინააღმდეგის დამარცხების მიზნით გამოიყენება მთელ რიგ პროცესებთან იყო დაკავშირებული. ამას მოწმობს შვედეთის მეფის კარლოს მეთორმეტის მცდელობა, როდესაც ის ქალაქ რიგას ხელში ჩაგდება ცდილობდა. სკანდინავიელმა სტრატეგმა, მიუხედავად იმ პერიოდში ქიმიური მრეწველობის დაბალი დონისა, განისრახა, რომ ჩალის დაწვის შედეგად გამოყოფილ კვამლში დამალვის წყალობი დასავლეთ დვინზე ფარულად გადასულიყო და მოულოდნელად თავს დასხმოდა მტერს. 100 წლის შემდეგ ასეთი საქმის გაკეთება გაცილებით ადვილი გაჩნდა, რადგან სწრაფი განვითარება დაიწყო ქიმიურმა მრეწველობამ. ზოგიერთი ნივთიერებების თვისებამ მებრძოლებს საშუალება მისცა გამოეყოთ შხამიანი აირები და გამოეყენებინათ ომისთვის ერთ-ერთი ასეთი გოგირდი, რომლის დაწვის შედეგად ღუმლიდან გამოიყოფოდა კვამლი. ის მაღლა ადიოდა, უცებ დაბლა ეშვებოდა და ანადგურებდა ცხოველებსა და მცენარეებს რამდენიმე კილომეტრის მანძილზე. ქიმიური იარაღის ისტორიული განვითარების მიმოხილვის შემდეგ განვიხილოთ მისი ერთ-ერთი სახეობა. ეს არის მომაკვდინებელი ზარინი, რომელიც უკვე მეოცე საუკუნიდან აქტიურად გამოიყენება სამხედრო ოპერაციების დროს აკრძალულად. მეთილ პროტონ ფოსფორ მჟავა, იზოტროპილ ეთერი, ანუ ზარინი წარმოადგენს უფერო, უსუნო სითხეს. ქიმიური ფორმულით CO₃H₁O₂F₂ O₂ ის გერმანელების მიერ შექმნილი იმ 4 ნერვული აგენტებიდან ერთ-ერთია, რომლებიც 1928 წელს შექმნეს რუპერტალში. ზარინი მასობრივი განადგურების იარაღთა სიაში მოწინავეა. ზარინი ძალიან ტოქსიკური ნივთიერებაა, ის ძალიან გავს აცელტიქნოლის, რომელიც მარტივად რომ თქვა, ცოცხალ ორგანიზმში არის მედიატორი. ნეირონების დაბოლოებიდან კუნთოვან უჯრედებზე გადადის, რის შედეგადაც ახახსნებს კუნთოვან უჯრედს. ამას მოყვება კუნთის შეკუმშვა. ზარინი ჩდება რეცეპტორზე, სადაც აცეტილ ქნოქილი უნდა მოთავსდეს. აქედან გამომდინარე, კუნთი ტყუდება და ბლოკირდება. ადამიანი კარგავს გონებას, მისი ფილტვის კუნთები კი ითიშება, რაც გამოწვეულია ეგრეთ წოდებული კუნთების დამბლით, რაც იწვევს ძალიან სწრაფ და მტკივნეულ სიკვდილს. მაგალითად, 1995 წელს ტოკიოს რელიგიურმა სექტამ, აუმ სინრიაკომ, განახორციელა ტერორისტული აქტი ტოკიოს მეტროში მშვიდობიან მოსახლეობაზე, სადაც გამოყენებული იყო ზარინი. შედეგად დაიღუპა 12 და დაშავდა 4000-მდე ადამიანი. გვირაბის პირობებში, სადაც ჰაერი მეტად იზოლირებულია, შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო იდეალური პირობები ამ ქიმიური იარაღისთვის. გადარჩენილთა
თქმით, ისინი ხედავდნენ თუ როგორ ვარდებოდნენ ადამიანები ერთმანეთის მიყოლები და ვერ ხვდებოდნენ რა ხდებოდა შიგნით. სექტის ლიდერი სოიეკე ასახო 2004 წელს დამნაშავეცნეს და საჯარო ჩამოაღჭეს. მიუხედავად იმისა, რომ ზარენის გამოყენება 1997 წელს ქიმიური იარაღის კონვენციით აკრძალეს, მაინც იყენებენ გარკვეული ოპერაციების დროს. ამ მხრივ აღსანიშნავია 2017 წლის ქალაქ ხან შაიხუნის სირის ქალაქი ქიმიური თავდასხმის მოწყობა, რომლის შედეგად სამოქალაქო პირები მასობრივად მოიწამლენ და ზარიენი ქიმიური იარაღის დასხივებით უამრავი ადამიანი მოკვდა. სუმცირე 74 ადამიანი გადაუმოწმებელი ცნობებით და ხოლო დაშავდა 500-ზე მეტი ადამიანი. 2012 წლის 23 დეკემბერს სირიის ოპოზიციამ განაცხადა, რომ ბაშარ ასადის შეიარაღებულმა ძალებმა ქალაქ ჰომში გამოიყენეს მომწამლელი ნივთიერება აგენტი 15, რის შედეგად დაიღუპა 5-მდე და დაშავდა 100-ზე მეტი ადამიანი. ხოლო 2014 წელს სირიაში გამოიყენეს ზარენი. 19 მარტს ალეპოს შემოგარენში 20-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა, ხოლო 21 აგვისტოს ღუტაში მასშტაბური ქიმიური შეტევა მიიტანეს რუსებმა. ამ შემთხვევის დროს სხვადასხვა მონაცემ მე დაიყოფა 300-დან 2000-მდე მშვიდობიანი მოქალაქე. კიდევ ერთი ქიმიური იარაღი, რომელიც ზარინზე არანაკლებ ტოქსიკური, არის იპრიტი, ეგრეთ წოდებული მდოგვის სუნის მქონე გაზი. იგი იწვევს კანის დაწყლოებასა და ორგანიზმის საერთო ინტოქსიკაციას. მისი სახელწოდება მომდინარეობს ბელგიის ქალაქ იპრის სახელიდან, სადაც პირველი მსოფლიო ომის დროს პირველად გამოიყენეს გერმანელებმა ეს ქიმიური იარაღი. 1917 წელს იპრიტის ზარინისაგან განსხვავებით ნელა მოქმედი ნივთიერება. მისი მოქმედების ფარული პერიოდი 2-დან 8 საათში ადგენს. როგორც ზარინისა და ასევე იპრიტის, ასევე სხვა ქიმიური იარაღებისგან თავდასაცავად მნიშვნელოვანია შემდეგი რჩევების გათვალისწინება. პირველი, მოძებნეთ რაც შეიძლება მაღალი ადგილი, როცა შენობაში ავრცელებენ აირს. აუცილებელია დახურული სივრცე სწრაფად დატოვოთ, ხოლო თუ ის გარეთაც გამოვიდა, მაშინ ყველაზე მაღალ ადგილზე ასვლა რეკომენდირებული. ქიმიური ნივთიერებები ჰაერზე მძიმეა და მაღალ ამოსვლას ისინი ვერ ახერხებენ. მოიშორეთ ტანსაცმელი და მოერიდეთ მას. ქიმიური ნივთიერებები მარტივად ეკურიან ტანსაცმელს, ამიტომ აუცილებელია მისი სხეულიდან მოშორება, რაც შეიძლება სწრაფად და ხელსაყრელად. ვიკიჰოვის რეკომენდაციით უმჯობესია, რომ დახიოთ ტანსაცმელი შესაბამისი ხელთათმანების გამოყენებით, რადგან ის არ მოედოს სახეს ან ხელებს. შემდეგ ის ჩავდოთ პლასმასის ჩანდაში და მოვარიდოთ სხვებს. დაიბანეთ კანის საპნით და წყლით ან სხვა სანიტარული საშუალებით. თუ თვალები გეწვით, ისინი 10-15 წუთის მანძილზე წყლით დაიზილეთ. და მესამე, აღიჭურვეთ სხეულის დასაცავად მნიშვნელოვანია, რომ გამოიყენოთ პლასტიკური ხელთათმანები, ლინზები, სათვალები და გაზისგან დამცავი აირწინაღები. როგორც ისტორიამ ასევე პირწმინდათ, ისინი ალბათ გამოიყენებენ ერთ-ერთ ყველაზე მთავარ კოსირს და მიმართავენ საბრძოლო მოქმედებების ერთ-ერთ ყველაზე ბრუტალურ საშუალებას. ეს არის ქიმიური იარაღი. ნუ ღმერთმა არ ქნას, რომ ეს მოხდეს, მაგრამ ეს აქტიურად განიხილება და ისეთი სახელმწიფოსგან, ისეთი ადამიანისგან, როგორიც არის ვლადიმერ პუტინი, ნამდვილი ზომბი, ყველაფერი მოსალოდნელია. ამიტომ იყოთ ფრთხილად და ვილოცოთ, რათა მათ ეს იარაღი არ გამოიყენონ, თორე ეს იარაღი თუ მათ გამოიყენეს, მსხვერპლთა რაოდენობა აურაცხელი იქნება.